მოგესალმებით მეგობრებო, დღევანდელი ვიდეო ეხება ავტომობილების ნაწილების შეძენას, კონკრეტულად კი როგორ უნდა შევიძინოთ სხვადასხვა სათადარიგო ნაწილები ონლაინ გამოვიწეროთ, ანუ ამერიკიდან, ან ჩინეთიდან და დაუზოგოთ თანხა. ნუ ძირითადი მომენტები, რაც გასათვალისწინებელია, ის არის რომ უნდა ვიყენებდეთ რაიმე სერვის და მისამართ ოთახს, მაგალითად ჩემ შემთხვევაში მე ვიყენებ USA თუ Georgia-ს მისამართ. თქვენ შეიძლება გამოიყენოთ სხვა სერვისი, ანუ რომელიც ამერიკიდან საქართველოსში აგზავნის, ესე რომ ვთქვათ, ანუ ამერიკის მისამართი უნდა მიუთითოთ ამ საიტებზე ოთახის ნომერი და ასე შემდეგ თქვენ სახელზე, რო ჩამოგივიდეთ შემდეგ საქართველოში და ან ოფისიდან გაიტანოთ, ან კურიერმა მოგიტანოთ სახლში. დანარჩენ კიდე ძირითადი მომენტები, რაც უნდა გავიაროთ, ის რაც უნდა გავითვალისწინოთ, ის არის რომ უნდა ვეცადოთ, რომ ანუ ძალიან მძიმე ნაწილი არ გამოუწეროთ, თუ მაინც და მაინც საქართველოში არის შოვება. მაგ შემთხვევაში ვეცადოთ, რომ 2 კილომდე იყოს, რადგან კილოგრამის ღირებულება 6-დან 8 დოლარამდე მერყეობს, გააჩნია რა სერვის ვიყენებთ. მოდით დავიწყოთ. პირველი საიტი, რომელსაც გავივლით, არის eBay, ვისთვისაც არ არის ცნობილი, ზოგადად თითქმის ყველაფერი იყიდება, ტანსაცმლიდან დაწყებული, ავტომობილების ნაწილებით დამთავრებული. ჩვეულებრივად, ნუ ძიებაში, მაგალითად მე ამ შემთხვევაში ჩავწერო Ford Escape-ის oil filter, ანუ ზეთის ფილტრს ვეძებ, ესე რომ ვთქვათ, და უთითებთ USA-ს, რადგანაც ჩინეთიდან გაცილებით მეტი ხანი დაჭირდება shipping-ს. და ამ შემთხვევაში ახლა შეიძლება ან 15 დოლარი არა მოგიგდოთ, ამ შემთხვევაში ინკოგნიტო მოდით ვარ შესული, სხვა შემთხვევაში კი ანუ ამ ფილტრს watchlist-ში თუ დავამატებთ, ან ჩვენ სიაში, ესე ვთქვათ, გული, აი ამის გავსი გული, აი ამ გულს დავკლიკავთ და აქ მეუთითებთ ავტომობილს, რომ ვიცოდეთ, რომ ეს ფილტრი ჩვენ ავტომობილისთვის განკუთვნილი არის და შეგვიძლია მაგალითად შევიძინოთ ზეთის ფილტრი რა, აი მაგალითად მე ეს შევიძინე 8 დოლარად დაჭდა, იდეაში დაიზოგა რაღაც დაახლოებით ესე 3 დოლარი რა. ყოველ შემთხვევაში ვიცი მაინც, რომ ფრემის ფირმის არის და რაღაც უბრალო ქაღალდის ფილტრი არ არის და შედარებით მაღალ გარბენზე შეიძლება ანუ ორჯერ ძრავში ზეთი შეცვალო და ფილტრი არ შეცვალო, იდეაში მაღალი გარბენის ფილტრს თუ შეიძენთ. სხვა რა შეიძლება კიდე ვთქვათ, ალტერნატიული საიტი ასევე შეგვიძლია გამოვიყენოთ, როკაუტო, ერთ-ერთი ცნობილი, მაგალითად ნუ ჩემი ავტომობილი 2007 წლიანია, ესე რომ ვთქვათ, მეუთითებთ Ford Escape-ს, აქ ვირჩევთ ელექტრიკას, ან ჩემ შემთხვევაში ჰიბრიდი არის და oil filter-ს ან რამის გავს ნაწილით შეგვიძლია ჩავწეროთ და ნაწილის კოდის მიხედვით, ნაწილის კოდს თუ ეძებთ, ან ნაწილი აქ იპოვეთ როკაუტოზე, ნაწილის კოდის მიხედვით შემდეგ შეგვიძლია აი მაგალითად ავირჩიეთ ეს ფილტრი. ერთამით მაგალითად ინფოს დავკლიკეთ, ავირჩიეთ ეს ფილტრი და ნაწილის კოდის მიხედვით შემდეგ, აი ეს არის alternate OEM part numbers, ანუ ალტერნატიული ნაწილის კოდები, ორიგინალური ნაწილის წარმოებლის ნაწილის კოდიო, ესე რომ გაგიმარტოთ პირდაპირ და ამას რო ვაკოპირებ, შეგვიძლია პირდაპირ eBay-ზე სიტყვაზე გადავიტანოთ, ეს ჩავწეროთ და ну ამ შემთხვევაში არა მოგვიგდო, მაგრამ სხვა შემთხვევაში არის ხოლმე, რომ ან ნაწილის კოდს თუ ეძებთ, როკაუტოთი მარტივად მივაგნებ შედარებით უფრო რა. აი ამოგვიგდო მეორე კოდი, შემთხვევაში ამოგვიგდო, პირველ შემთხვევაში არა მოგვიგდო, აქ 4 დოლარი ღირს სიტყვაზე, როკაუტოზე ეს ნაწილი სადაც დაახლოებით 3.20 ღირს, მაგრამ eBay შემთხვევაში, ნუ ამერიკის მისამართს რომ მიუთითებთ და დარეგისტრირდებით, გეცოდინება shipping-ი, შეიძლება eBay-ზე უფასო იყოს. როკაუტო შემთხვევაში shipping-ი უფასო არ არის ხოლმე და გასათვალისწინებელია, რომ 5 ნაწილზე მეტი ერთდროულად მსგავსიან, ზოგადად 5 ნაწილზე მეტი ერთდროულად მისამართზე მისული არ გამოწეროთ, რადგანაც 5-ის ზემოთ უკვე გონიათ, რომ თქვენ ყიდით ამ ნაწილებს და ასე შემდეგ და დამატებით
საშემოსავლოს გადახდა მოგიწევთ რაღაცა ესეთი რა, მოკლედ გაითვალისწინეთ. AliExpress-ის შემთხვევაში AliExpress-ს იშვიათად ვიყენებ, მაგალითად გამოვიყენეთ, როცა ჩემ მეგობარს ნიკას გამოუწერეთ Mercedes Citan-ზე, ესე ვთქვათ, გაგრილების მიმწილაციის ეს პლასმასები რა, რაც შეგინ ჯდება, აი რასაც ხედავთ ეხლა რა. ეს რო გამოუწერეთ eBay-ის შემთხვევაში, ეს ნაწილი გაცილებით ძვირიღირდა, ანუ კომპლექტი რა, 4-ვე გაფუჭებული იყო, 4 ცალი დაახლოებით $100 იყო რა eBay-ის შემთხვევაში, ყველაზე იაფი ვარიანტი რაც ნახე, ისიც ინგლისიდან და ამერიკას ჩასულიყო, მე ამერიკიდან აქ ჩამოსულიყო და ამ შემთხვევაში კიდე AliExpress-ის შემთხვევაში $100 დაჯდა, ნუ რამის სახში მოტანიანა 100-ასათი რა. ეს არის და ეს გადავამოწმოთ ხოლმე დოლარის კურსის მიხედვით, რომ ასევე 300 ლარს არ გავწდეთ დღევანდელი კურსის მიხედვით, ნუ $95-$96 რო დეკლარირებას რო გავაკეთებ, ჩვენ მისამართზე როცა მივა ეს ნაწილი ამერიკიდან, 300 ლარს უწდება, შემდეგ 15-20% გეკისრებათ გადასახადი და ნუ მოკლედ მაგ შემთხვევაში უკვე მომგებიანი აღარ არის, თუ მაინც აქ ეს ნივთი არის შოვება და მაგ შემთხვევაში მოგიწიათ გამოწერა, ეს მარტივად შეგვიძლია გამოწეროთ ძირითადად რა, ჰაერის ფილტრი, ზეთის ფილტრი და მსგავსი რაღაცეები, უფრო იდეაში აგერ მაუსიც ჩატე არის რა, რაც ჩატე არის შედარებით იაფი ღირს და 300 ლარს რაც არ ცდება, მაგას გავუწევდი რეკომენდაციას მე. მოკლედ დარეგისტრირდებით eBay-ზე, დარეგისტრირდებით AliExpress-ზე, დარეგისტრირდებით Rockauto-ზე. Rockauto შემთხვევაში აპლიკაცია არ არის, მაგრამ eBay-ის შემთხვევაში და AliExpress-ის შემთხვევაში მობილური აპლიკაცია არის iPhone-ზეც და Android-ზეც, დააინსტალირებ თქვენ ეკაუნტში, შეხვალთ. თავარი არის თავიდან რო დარეგისტრირდებით, რომ ეს USA თუ Georgia იქნება თუ სხვა სერვისი, მიუთითოთ ზუსტად თქვენი მისამართი, მიაბათ ვიზა ბარათი ან PayPal-ი. PayPal-ს შემდეგ დამოწმებაც ჭირდება და PayPal-ი პირდაპირ ისევ ვიზაზე არის მიბმული. მოკლედ და ადვილად შეძლებს შეძენას ნებისმიერი მსოფლიოს წერტილიდან, ნუ რაღაც დაყოვნება იქნება იქ სანამ ჩამოვა რაღაც, მაგრამ თუ გიყიდთ მაგალითად აი ზეთის შეცვლა, ისეთი ვარიანტია, ნახევარ წელიწადში ერთხელ უწევთ საშუალოდ რა, ხო? და მაგ შემთხვევაში ახლა რო გამოწერო, გინდა ჩინეთიდანაც იდეაში თანხას დაზოგავ რა. ესეთი იყო დღევანდელი ვიდეო, გამოიწერთ არხი, დააკომენტარეთ, დალაიქეთ, რა ვიდეოების ნახვა გინდათ, რავი, შემოთავაზეთ იდეები, მომავალ შეხვედრამდე.